მოდი აშლიდები ხე. აი ამათაც ვლაპარაკობ, მერე მივარდებიან. რაზეა ხო გითხრებ ერთხელ? კამერას კაცო, ვიღებ აქ. ესკორტი დგას და რას არ უღებ ესკორტს. რა არ წარუღებ აქეთ დგას და. რაც? ვაახლოვებ კაცს და ვიღაც მივიდა. რა არ ჩანს. ალა. რაში ჭირდება ესკორტის გადაღება ეს ხალხი? ამას ვენიებ, რას ამბობ? რა იცი, რას იცხოვროს რა გითხრათ, რა გითხრათ? ყველაფერი კაი. რამე ახალი ინიციატივა ხო არ ქონდა? კი, ყველაფერი მაშინებზე ლაპარაკობს, რა ვიცი. ხო, რა ყურებზე ლაპარაკობს და რაც მინდა ჩვენ მინდა რა ვიცი, მაგრამ რა ვიცი, ჯერა და გასაქმებაზე რა. ხო, გასაქმებაზე ხარ და გასაქმებო და ყველაფერი იქნებაო, რა ვიცი, ყველაფერი გამომდინარე, კარგი თქვა, მაგრამ შედეგი თქი შედეგი თუ იქნება პრეზიდენტთან შეხვედრა, ამიტომ თუ შეხვდებოდი, თუ გამიმართლება, თუ არა და ისე წამოვიდეთ. დავინახე ჟურნალისტები და მე თქვა, რომ ჩემი ოჯახური მდგომარეობა და წამომეყვანა. მე მეჩვენებინა ჩემი ოჯახური მდგომარეობა, სად მეწვა ბავშვები და რანაირ მდგომარეობაში ვიყარ. ამ მომენტში ყველა თან დაიქირავეს ოთხი ბიჭები, რომელსაც ორს ვიცნობ, ორს არა, სახელით კი სახეთ გისლებენ, შეიძლება რომ დავინახო და ვიცნოთ რა სახელებით არა. ორი არიან ტოლვილები. შემაგდეს რიგით. ამ მომენტში ჩვენი გამგებელი სად შეგაგდეს ქალბატონო? სადაც ტოლვილი ცხოვრობს იმის ქვეშ ბაზარში. მოვიდა გამგებელი. მე თავი ვურტყვი კედელს. ამ მომენტში მოვიდა გამგებელი, ვუთხარი თავს მოვიკრავ, თუ არ გამიშვებდი გავუშვი. მაგ გამიშვა მოვიდა ჩვენი საპატრულოს უფროსი გელა ქირია. პირველად ძალიან კარგად მომექცა, მერე მოწყობით გამიყვანა გარეთ, აგერ არის ჩემი შვილიშვილი. მათე. აგერ ჩემი ავადმყოფი შვილები იქ მყავდა, აგერ ხედავ, ეს ეუბნებოდა, გაჩერდი, ავაზარი, მაგრამ შემაგდეს დაღლივით, შემიკრეს ხელი, მომიყვანეს აქ. სახლში მოგიყვანეს? აქ სახლში მომიყვანეს. მე ვუთხარი, მე ვერ გავჩერდი, შენ რა უფლება გაქვს, ასე რომ ადამიანს რომ მოექცე, შენ რა უფლება გაქვს, რომ შეურაცხყოფა, რომ კაცს უჭირს, იმიტომ უნდა პრეზიდენტთან შეხვედრა. მე უმნი აქეთ დამიწყო ჩხუბი. მოვიცა. შენო ფული აღარ გეგზებაო, ხო და მაძლევდა ფულს. მე არ ვიცი რამდენი იყო იქ ფული, მე ვუთხარი, მე მათხოვარი არ ვარ, მე ქრთამს არ ვიღებ, მე ვუთხარი, ასე მოექცენ ბავშვები შემიშინეს კი. რა გითხრათ პრეზიდენტმა, რაზე ისაუბრა, რო მოგვიყვანთ? ყველაფერს გავაკეთებო, ლაზიკას ვაშენებთო, თქვენთან ახლოს არისო, აქ კურორტიც იქნებაო, თქვენი წყალი ყველაფერი ვიციო, მე დავიარო ყველგანო და ნუ არაფერს ნუ გეშინიათო, დაზღვივებს მოგცემთ, ამას მოგცემთ, იმას მოგცემთ, ვისაც რა გსურთ, რა გჭირთ, წერილები მოგვეციო.